მოკვდები. ჩემი ხელით მოკვდები უიგარ. ბოლოს მოგიღებ. мама ის ის ხალხი რომლებმაც გამიტაცეს. ხალხი რომლებმაც გაგიტაცეს? ახლა ეგ ხალხი უთვალთვალეს ჩემს გალიშვილს არა? мама გთხო. არ მინდა ეს мама გთხო. ეს გულისათვის. პილოტ, ჯერ კიდევ დილით გითხარი. შენს გამარჯვებული ვისაუბრობდი. ის რისის გვეშინ უნდა დაგვემართა. ტიპი რომელმაც ჩემი ქალიშვილი გაიტაცა, შეიძლება ნებისმიერ დროს გამოჩდეს. რა ვქნათ? დედმამამ ყოველთვის გულზე დადებული ხელებით უნდა ვიცხოვროთ? გამეცი პასუხი. мама, გთხო. ნახე. ნახე პილოტ, ჩვენ გაგიზანეთ. შეგიყვარეთ. ჩვენი ქალიშვილი განდეთ, ჩვენი სიცოცხლე. შენ პირომ ყველაფერს ბოლო მოუღე წარსულს. ჩვენ დაგიჯერეთ, მოგენდეთ, მაგრამ ასე არ გამავა. გონია რომ არ მინდა ჩემი ქალიშვილი ბედნიერი რომ იყოს. მაგრამ არ მინდა რომ ჩემი ქალიშვილი ბრმა ტყვია მიმსხვერპლოს. არ მინდა ჩემი ქალიშვილი რომ გაიტაცო. არ მინდა ქალიშვილი საფლავზე ცრემლების ღვრა. ერთხელაც როცა мама გახდები ძალიან კარგად გამიგებ. აი ნახე, ისევ იარაღით გამოგიჭირა. მაგრამ ბატონო ილხამ, ის არ ამზადა, რა მიზეზიც არ უნდა იყოს, ეს შენი სამყაროა. შენ რომ შეეშვა, ის მაინც არ შეგეშვება, ყოველთვის გამოყვება. მართალი არა ვარ? მართალი ხარ ბატონო. პილოტ, რას ამბობ? მაშინ ხომ ისე? რაც უნდა გააკეთა? პილოტ. Пилот. Пилот. Мама Шени. Марталия. Марталия, Дуйго. Чем на репере Эргамугио? არ გამოგვივა. мама შენი რომ არ მოსულიყო. იმ ნაძირავას თავში ვესროდი. მე რა მოხდებოდა? სხვა მოვიდოდა ამის გამო შურის აძიებლად. მე რა კიდევ სხვა. მე რა კიდევ სხვა. ეს არის ჩემი გზა დოიგო. კარგი, ვთქვათ რომ ნეჟმის ბოლო მოეღო. საიდან უნდა ვიცოდეთ რომ მერე სხვა არ გამოჩნდება? ჩემი გზა კეთროვანია. ჩემი გზა ეგლეანია. შენს გზაზე კი ყვავილები უნდა ყვაოდნენ. ამიტომ მამა შენი მართალია.
მშვიდობით. ჩემო თვალის სინათლე. მშვიდობით. Пилот. Аргабедо შეтряალება пилот. Аргабедо შეтряალება. Дуйгус гамо. Аргабедо. Материалди адамიანო. ერთხელ მაიც მოტრიალდი. ჩვენი სიყვარულის გამო. შემოტრიალდი, ხო, შემოტრიალდი. Соло, ყველაფერი მზად არის. ყველაფერი მზად არის. მალე გემით, რომელიც პორტშია, ძალიან შორს გამგზავრებით. ბურდან ჩო, კუზაკლერა გიჩეს. Сюда. Алюжа. Алима Соловела. Сюда. И повысюда. Ратом ხდება ხოლმე ასე მასალებელო. სადღაც მაღლა წერია რომ შეყვარებულები ერთად ვერ იქნებიან. გგონია ძალიან თუ გეყვარება? ეს საკმარისი იქნება? საყვარელი ქალი გამიღიმებს. ისე ძლიერად მეყვარება რომ გულს გავიყოფ. და იქ დავმალავ. ვეღარავინ ვეღარ იპოვის. მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ჩენსა და საყვარელ ქალ შორის ბარიერები არასდროს არ მთავრდება. არასდროს. ფიქრობ კარგი. ესე იგი სიყვარული ითხოვს. ითხოვს რომ ის გამოიბრძოლონ. ვიბრძოლებ რომ საყვარელი ქალის გვერდით ვიყო. Пикров. მაგრამ არც ეგ გამოგდის. რას უფრო ცდილობ საყვარელ ქალთან იყო. და შორობა კიდევ უფრო გაჩავს თავის მხარეს. თავიდან ვერ ხვდები რომ იძირებე. ჩვენ ხომ ხელს არ უტოვებს საყვარელ ქალს.
იჭირავს, მაგრამ თან იყოლებ ფსკერზე. ამას ვერც კი ამჩნევ. მაგრამ როცა ამჩნევ უკვე ხვდები. ხვდები, რომ ხელე უნდა გაუშვა. აი ასე, მასწავლებელ ვალე. ადამიანმა შეიძლება მაშინაც თვას მშვიდობით. როცა ფიქრობს, რომ მის გარეშე ვერის უნთქვებს. ამას დღეს მივხვდე, მასწავლებელო. ნამდვილი სიყვარული ეს. ხანდახან უარის თქმა. და დამშვიდობება. მე ამას მივხვდი. მივხვდი. ვილოდ. მისმინე. რასაც არ უნდა მიმხვდარიყავი. არასურად გაიგიზმაო. იმიტომ რომ სიყვარული არაფრით უკავშირდება განშორებას. და თუ უარის თქმა შეგიძლია, ესე იგი შენმა სხეულმა კი არ მოინდომა ეს. არამედ შენმა გულმა. თუ გიყვარს, არაფრით არ იტყვი უარს. მართლა თუ გიყვარს, უარს არ იტყვი. ვერ იტყვი ბილოდ. უარს ვერ იტყვი. თქვენს შორის მთებიც რომ იყოს, დაბრკოლებებს აღარ ვამბობ. უარის თქმას თუ შეძლებ, მაშინ ის, რასაც შენ გრძნობ, სიყვარული არ არის. ეს უბრალოდ გატაცებაა. ამჯერად უკვე ზედმეტია. აღარ გამოვიჩენ შენს მემართ გულისხმიერებას. ამ გზის ბოლო შენი ბოლო იქნება. ბატონო ქორთ, ჩემო ძვირფასო მეგობარო, ამ წერილს იმისთვის ვწერ, რომ ჩემი ოჯახი დაიცვა. ჩემს ორ ვაჟს და ქალიშვილს, რომელიც ჯერ არ დაბადებულა, შენ განდობ. კარგად მიხედა მათ. შენთან მცირე თხოვნაც მაქვს. თუ მოკვდები ისე, რომ ვერ ვნახო, როგორ დაიბადა ჩემი ქალიშვილი, განსვენებული დედის სახელი დაარქვი, ზეინები. ღმერთს ებარებოდე. არ შეიძლება ზეინებ. გაქცევით, ვერაფერს მოაგვარებ. შენ შიშს ვერ გაუმკლავდები თუ გაიქცევი. უნდა დაელაპარაკო. მამა შენის წინ უნდა დადგე, კითხვები დაუსვა და სიმართლე უნდა გაიგო, ზეინებ. ამის გამო გული რომ მეტკინოს? ნამიჯერე ამაზე მტკივნეული არ იქნება. წინააღმდეგობას გაუწევ, სინან. წინააღმდეგობას გაუწევ. საკუთარი თავის გამო, შენს გამო, წინააღმდეგობას გაუწევ. არ შემეშინდება.
Akif. Ah, dost. Akif, შემომეგუბარო. Sanoda. Ცდილობდი შემესრულებინა სიტყვა, რომელიც შენ მოგეცი, მაგრამ ამა ევლად. შენი შვილები ერთად ვერ დავაკავე და არ გამოვიდა. Zeynep. Hoş geldin. Getile iqos şulo. Modi, Tajiki. Aba? Zeynep. Çemo Zeynep. Rogur xar. İyim. Kargat. Ben rahat hazeminde gelaparako. Tabii. Görge. Baba. Mama. Oğlum. Şunu. Hani gel. Çakom da dasul qavet gemis qoshe gasashvebat. Gaushvat gemi romelis dasavda machuka. Მაგრამ არ გამოვიდა, მე მივდივარ. მივდივარ და გულში მარხავ სიყვარულს. ჩემგან არაფერი დაგრჩა იმ საჩუქრის გარდა, რომელიც ალიჯანს უყიდე. კარგად მიხედე, კარგი? კარგად მიხედე. ძალიან კარგად მიხედე. ძალიან კარგად მიხედე. ძალიან კარგად მიხედე. რა თქმა უნდა. ჩემთვის ამის თქმა უნდა და. ბაბა? მამა? სალო. მადლობა შვილო. მალე მოვა, კარგი? ალი ნოლე. ალი რა ხდება? ალი ნერე. ალი სადმე დიხარ ამჯერად. სინან აბლასინ. ვიცი სინანის და რომ გაიტაცე ზეინაბ. ვეძებთ, მაგრამ ჯერ არაფერი არ ისმის. თუ მოინდო მე ვიპოვე. ვიპოვეთ, ვეძებთ. ამის სათქმელად მოხდი? დიახ. არა, мама. სინამდვილეში მინდა და მეკითხა, ვინ ვარ? ვინ არიან ჩემი ნამდვილი მშობლები? ოჯახი არ მყავს? რატომ დამტოვეს? მინდა და მეკითხა, რომ ჩემთვის მოგეყოლა ეს. Zeynep. Kızım sen. Şu lokum kargat xara. İyiyim. Kargat var. Efendim. Gizmen Ali. Uygari. Sevdas gemit geydeceps. Emin misin? Yardımonebuli xar. Yardımonebuli var. Tamam. Kargi şevatqobinim. Qelanam saqudels. Kargi. Ambebs veli şengan. Ari derdo. Çeni nebertis garişe vertserti gemi vergavanam saqudelidan arin. Uygar. Vırsat vırza yapın sevdas. Sevdas kvalayı boves. Ramdeni mezaris meret aslamam icevs. Ne basmam sem şuva. Tamam. Kargi. შემოდი, შემოდი ცოლუკა. მალე გზას გავუდგებით. რაღაცები გიყიდე, რასაც გზაში ჩაიცვამ. როცა ადგილზე ჩავალთ, შენ თვითონ გააკეთებ საკითხებს. რაც არ უნდა გავაკეთო, რაც არ უნდა თქვა, წასვლაზე უარს არ იტყვი, ხო? ვერაფერი მათქმოვენებს შანზე უარს. მალე ახალ ცხოვრებას დავიწყებთ. ჩვენი ცხოვრების ახალ ფურცელს. ასე ძალიან გეყვარვარ, უიგარ. იმდენად რომ მზად ხარ ყველაფერი დატოვო და წახვიდე? რა ყველაფერი?
Мен шен миқвархар севда. Миухедават шен игрзно бебисам. Асе дзелиен гиқварвар? Шен исе гварули? Чем сидул зедлиери ара? Михаре амас рому михдем. Икнеб михвад разумет и он дагавак это. Икнеб агаргеш шен там брзола ден неба мукце? Убралот гиқварде. Севдам. Эс ром гагетал. Нахал ром чем иси гаруле. Чуэн оривес гуэкопа. Оривес. Тамо. Карги. Дениджа. Вец деби. Ара сора дарга мигу. Имитом киера ром арму мезона. Маграм ам шен нацлилебим ма? Цуда арикос гамогу ирвес. Рато. Но ту аршем дзлия ми виго исром схуак за армакус. Радганат ми ухедават уала прися чем си уалзе уар сарамбоб. Машин гарда имиса. Ромеш джоджо хети шеви уару схуа арапери шем дзлия. Утхоу джоджо хесуну эзахи амас. Исе злэйр ми гвархар. Рухэрц ва контролэв. Ра царунда игос. Бэври ви пикре. Галус ми ухтэйром вэрсад гагэк цэви. Саку тарит хаурабис джоджо хэтэд гадэк цэвас. Жжоб шэни ши гварэбав цадо. Мартла? Мартла. Оғын дрогор чэнд куй? Цот адрома мэцэк аргэй? Дрог чирдэба. Икнэм дротаган мало баши? Дротаган мало баши шэн. Расагэтэв сэвда. Мойцаде, мойцаде, севда, расагете. Шени мкулели гаухтеби. Миди бадану курт, миди. Карги, ахла бега учит их халхи. Батону Курт, Али, виповед. Виповед, Али. Гави гет ромели нам сакудели дангадиян. Ахла бега ват гибит. Ромели нам сакуделия. Карги, мес ахла бе моавик. Миди хар, мама. Хо. Севда сгады саршинат миди варт. Мадлоба. Раз мала, раз агетеп. Уэлла перевици. Ракоди уқэния. Саплавши цахвалу уйгар. Мойсады, мойсады, ага агитуэс. Арапирэр шейслэба. Гарет чэми халхия. Ромс могуды майнц арапири шейслэба. Арапири дам тардэба, гэсмис? Дам тардэба. Шэн майнц могэгэба боло. Эс арга агиту.
ეს კოშმარი ძდამთავრდება. არ გააკეთო მეთქისებ და არ გააკეთო. ჯერ არ მივსულოთ, ბატონო ქორთ, გზაში ვარ. თავს დავადეკით. მომასწარეთ გემის კაპიტანთან დალაპარაკება, რომლითაც უიგარი გაპროვოს აპირებდა. ადგილსამყოფელი გითხრა, სად არიან? ახლავე გამოაგზავნე მისამართ. ჩვენ თვითონაც იქ მივდივართ. კარგი. იმედია ჯოჯოხეთში დიდი ცაცხლი დაგხვდება უიგარ. მოიცადე, ეს არ გააკეთო. მოიცადე. კარგი მღელვარება გადავიტანეთ. გინდა გითხრა რაღაც? ანდახან გჭირდება ასეთი მღელვარე მომენტები, რომ ჩვენი სიყვარული შევინარჩუნოთ. შენ რა გეგონა? გეგონა დავეჯერებდი შანს ფერდაობას. მაგრამ ერთ რამეში მართალი იყავი. მოგიწევს, შენი ჯალათი შეიყვარო. უიგარ, რა? პრობლემა გვაქვს. რა მოხდა? დუიგო. ჩემზე უარის თქმას თუ აპირებდი? რატომ მომატყუე? რატომ დამზდევდი ამდენხანს? რატომ დამაჯერე, რომ გიყვარვარ? რატომ მაიძულე მეოცნება? დუიგო, მომისმენ. არ მოგისმენ. ადრე გისმენდი და რა მოხდა? ყველაფერი, რაც მითხარი, ტყუილი აღმოჩნდა. შენი სიყვარული ჩემს მიმართ ის, რომ არასდროს დამტოვებდი, ყველაფერი ტყუილი აღმოჩნდა. მაგრამ დუიგო, მაშინვე დანებდი. მაშინვე. ჯეროდა რომ ჩემს გამო იბრძოლებდი. მეც დაგიჯერე. მაგრამ შენ? შენ უარი თქვი ჩემზე. არ მეთქვამს უარი. თქვი. გამიშვი, პილოტ. გამიშვი. არ გაგიშვებ. არ გაგიშვებ. მე რომს გაგიშვა. ჩემი გული არ მომცემს ამის ნებას. ჩემი გული არ მომცემს ნებას. გესმის? პილოტ. ანუ ჩვენ? ჩვენ. ერთმანეთისგან ვერ წავალთ, დუიგო. იმიტომ რომ მე შენი თვალებით კი არა. შენი გულით შეგიყვარე. გაიგე? მომისმინე. სანამ ის სიმდიდრე, რომელიც გულში მაქვს, არ ჩაქრება. შენგან ვერ წავალ. არ წავალ. მე ჩიკარა ძამოდი. გამიშვი. უიგარ პოლიციამ ყველა გზა გადაკეთა რა სიზამ. როგორ თუ რას გავიქცევი? არავის დავოთ მომსევდას. შენ კი წადი და ზარს დაელოდე შენგან. გამიშვი. დამოდი მეთქი. გამიშვი. გამიშვი ნაძირალა. სერ დაძამოდი. გამიშვი, არ წამოვალ, გამიშვი. მოდი, ყველაფერი მზადდეს. დაუჩქარე. გამიშვი. წამოდი. ჩიკარა. ჩიკარა სერ და ჩიკარა წამოდი. გამიშვი. მიდი, მიდი მანქანაში ჩაჯიქი. ჩქარა ჩაჯიქი მეთქი. სედა. გამიშვი. გამიშვი. გამიშვი ნაძირალა. სედას ვერ ზამართმევ. ვერ ზამართმევ. ალი. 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 ალი.
Ez dasasrulia uigar. Dasasrulia. Gasakcevi agar gaqs. Rodemde gaikcevi gamishvi. Moizade sevda. Rodemde nadzirala. Naxa, naxa. Zavotakidan. Moizade, moizade metki. Satsakhva. Gaetrie. Mierzamula. Moizade, moklavs. Rasakete. Aranairi chven, aranairi chven, sheni sedats mqudari khar. Gamagrdis sevda. Isedats mqudari khar. Moizade da ijeki mantsadze khar. Amjera da agar shegitsodeb uigar. Amjera da agar shegitsodeb. Rogori shveba vigrdzeni. იცი რამდენი ჭრილობა მაქვს დანით მიღებული. მაგრამ გეფიცები, ასე არასდროს მდგენია, დუიგო. ღმერთმა ქნას აღარ გეტკინოს. იქნება აღარ წავიდეთ წინ. მომიცი, მამას გონია რომ დავშორდით, ერთად არ გუნახოს. ო მართალია. ერთმანეთს ვერ ვშორდებით. საინტერესო მომაშენი რა სიტყვეს. თავს ხომ არ მოგვაჭრეს. ცოტა დრო გავიდეს. მე დავითანხმებ. კარგი? გამომშვიდობის. შენც ასევე. მიდი. ურიგარ. ალი თქო მოასარი. თქო მოასარი, ალი თქო. გამაგრდე. მოასრა, გადაგარჩენ. ალი მოკლავს. მოკლავს. გაჩუმდი. ვერ გაიქცევი ურიგარ. ვერ გაიქცევი. Родемде гайкцеви. Родемде гайкцеви. Гачунди севда гачунди. Эс рага. Сайдан мовидне. Арсад ерцахал. Гамишви. Цамоди. Гамишви. Цамодиш гара. Али. Гамишви. Гамишви. Чечерди. Чечерди уйгар. Чечерди уйгар. Ар момехлоде, ар могуяхлоде. Али. Уйгар. Ерсад гейксеви. Гауши севда. Ар могуяхлоде, Али. Ар могуяхлоде. Уйгар. სისულელები არ გააკეთო იარაღი დაუშვი. არ დაუშვე ბატონო ქურთ. არც ამი არახს და არც სევდას არ გავუშვებ. დრასიზა მოიგარ. გეხვეწები გამიშვი. ქთხო. ქთხო გამიშვი, ქთხო. აქ თუ მოკვდები. ერთად მოკვდებით. არ მოგვიახლოდე მეთქი ალი. არ მოგვიახლოდე. უიგარ. გაუში სევდას. შეთანხმდებით, განახილავთ. არანაირი შეთანხმება ბატონო ქურთ. ბოლოს თუ მივახლოდი, მაშინ ჩემს ცოლსასთან გავიყოლებ. არა. სევდას ვერ წამართმევთ. ვერ წამართმევ ჩემს ცოლს, არ მოგცემ. ალი. Sevda. Sevda. Çemu sevda. Gözlerime Tuvaletçi mi qora sevda. Ali. Ali. Korkma da. Her şey geçindes.
საერთოდ არ შეგეშინდეს. რა ხდება? რა ხდება? ამას გააკეთებ, სევდა. არაფერს არ გააკეთებ. თუ მათი დგები აქ, არაფერს არ გააკეთებ. აქედან ცოცხალი ვერ გადარჩება. ბიჭებს უთხარ მაინც რომ გვამიიპავონ. ძალიან შემეშინდა. შემეშინდა რომ ვერ მოასწრებდი. ძალიან შემეშინდა. მოგეშინია, სევდა. მოგეშინია. შენთან ვარ. იცი, ბევრს ვლოცულობდი. ბევრს. უმითხარი რომ თუ ვილოცებდი, ღმერთი დახმარებას გამომიგზავნიდა. ვლოცულობდი და შენც მოხვედი. შენ ხარ ჩემი ლოცვა, რომელიც შეისმეს. მე შენ მიყვარხარ, სევდა. მე შენ მიყვარხარ, ალი. მე შენ მიყვარხარ. დედა ალბათ გელოდება. მოვდივარ. ალი. ჩემო სევდა. ეს კოშმარი, რომელსაც უიგარი ქვია, დამთავრდა არა? ჰო, დამთავრდა. უიგარი? მოკვდა ხომ? ო. ახლა რა მოხდება? ჩემი ცოლი გახდები, სევდა. ამჯერად მართლა ჩემი ცოლი გახდები.